ტრადიციასთან შერწყმული თანამედროვე ფორმები ნაციონალური ბალეტი მაყურებელთან შესახვედრად ემზადება ღია სცენა თაკარა მეექვსე სეზონს იწყებს. ამჯერად სუხიშვილები კიდევ უფრო მრავალფეროვან პროგრამას წარადგენენ, შეცვლილი იქნება სივრცე და საკონცერტო განრიგი. ეს იქნება ახალი პროგრამა, რეკონსტრუქცია ახალი დადგმებით, ქორეოგრაფიითა და სცენური გადაწყვეტებით. გაზრდილი მასშტაბი და განახლებული ინფრასტრუქტურა ბევრად მეტ მაყურებელს იტევს. ტრადიციად ქცეული კონცერტები თაკარაზე დღეიდან დაიწყო და აგვისტოს შუა რიცხვებამდე გაგრძელდება. ნაციონალური ბალეტის სუხიშვილები ქართულ აუდიტორიას დაუვიწყარ და სიახლეებით დატვირთულ საკონცერტო საღამოებს პირდება. მსოფლიოს სხვადასხვა ქალაქების ყველაზე დიდი სცენების შემდეგ სუხიშვილები ღია ცის ქვეშ საკუთარ სცენაზე ბრუნდებიან. თაკარაზე ზაფხულის ახალი სეზონისთვის მზადება დასრულებულია. ქართული ნაციონალური ბალეტის მოცეკვავეები მაყურებლის წინაშე სრულიად განსხვავებული ენერგეტიკით და პროგრამით წარდგებიან. გვინდა რომ იყოს ერთი მთლიანი გადაბმული წარმოდგენა, ჩანდეს ერთი ხელწერა, განწყობა, რომელსაც შევეცდებით რომ შევქმნათ სცენაზე. ორღობე რეკონსტრუქცია, ესეთი სახელწოდება აქვს. არის ერთ-ერთი კომპოზიცია ახალი, რომელიც ორღობესთან არის კავშირში. ერთგვარი პორტალია. მართალი გითხრათ, დიდი ფილოსოფია არ არის ჩაქსოვილი, უბრალოდ რეკონსტრუქცია ისედაც ხედავთ, რომ შეცვლილია გარემო. გარემო მართლაც შეცვლილია. ოდესღაც ურბანული სივრცისგან შორს შექმნილი ღია სცენა ყველაზე ხალხმრავალ კულტურულ სივრცედ გადაიქცა. თაკარას თითქმის სრულად ჩაუტარდა რეკონსტრუქცია, დაემატა ახალი ადგილები და ახლა უკვე შესაძლებლობა აქვს დაიტიოს უფრო მეტი მაყურებელი. შესაბამისად გაიზარდა კონცერტების განრიგიც. წელს ცოტა გვიან ვიხსნებით ოთში, მაგრამ ვიმუშავებთ აგვისტოს შუა რიცხვებამდე, იქნება ყოველ დღე კონცერტები. ეს უკვე მეექვსე სეზონია ჩვენი ღია სცენა თაკარის და ყოველთვის ძალიან დიდი მოლოდინი გვაქვს ჩვენც და იმედი მაქვს მაყურებელსაც, იმიტომ რომ ყოველთვის ვთავაზობთ ახალ განახლებულ პროექტებს და წელსაც იქნება განახლებული პროგრამა რეკონსტრუქცია, თან სცენამაც განიცადა რეკონსტრუქცია, გავფართოვდით, ბევრად უფრო მეტი ადგილი გვაქვს, იმიტომ რომ მოთხოვნა და მსურველი ძალიან ბევრი იყო. თაკარას სივრცე წლებია ზაფხულის თბილისის კულტურული ცხოვრების განუყოფელი ნაწილია. ანსამბლის წევრებისთვის კი ღია სცენაზე გამოსვლა ყოველთვის განსაკუთრებულ ემოციებთან არის დაკავშირებული, რადგან მაყურებელთან კონტაქტი აქ კიდევ უფრო უშუალოა. პროგრამაშიც მუდმივად არის რაღაც ახალი, რაც თაკარას კონცერტებს კიდევ უფრო საინტერესოს ხდის. ამჯერად ამას ასე ჰქვია: რეკონსტრუქცია ორღობეში და ილიკო სუხიშვილი უმცროსის თანამედროვე ქორეოგრაფიული ნომრების სინქრონულ მიქსს წარმოადგენს. წელს ჩემი აზრით განსაკუთრებული წელი იქნება, იმიტომ რომ სერიოზული სამზადისია, ხედავთ თქვენც რეკონსტრუქცია მოხდა თაკარასი. გვექნება სიურპრიზები მაყურებლისთვის, არ დავკონკრეტდები და ვფიქრობ, რომ ძალიან კმაყოფილი და ნასიამოვნები იქნება ჩვენი ერთგული მაყურებელი. ეს სივრცე თავაზობს მაყურებელს ყოველთვის სიახლეს, უფრო თანამედროვე ვერსიას, განახებულს, კლასიკურ განახლებულ ვერსიას, ესე ვთქვათ, რაც ყველა ყველა მაყურებელს სჭირდება, ესე ვთქვათ, ეგ სიახლე და ძალიან უყვარს ჩვენს მაყურებელს. ბევრი ცვლილებები გვაქვს, როგორც ქორეოგრაფიაში, ისე გარე ვიზუალში. მე პირველად ვარ ეხა დღეს ამ სივრცეში და სრულიად რეკონსტრუქცია ჩაუტარდა ჩვენ სივრცეს. ძალიან მოხარული ვარ და თვითონ ეს სიტყვა რეკონსტრუქცია ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია და ძალიან ჩვენიანი სიტყვა არის, იმიტომ რომ ილიკო ხშირად აკეთებს ქართული ცეკვის რეკონსტრუქციას და ამ ზაფხულს ვიხილავთ როგორც სივრცის რეკონსტრუქციას, ისევე ქართული ქორეოგრაფიის რეკონსტრუქციას. ფოლკლორული მოდერნის საღამოები თაკარაზე დღეიდან დაიწყო და მაყურებელს ანსამბლის მორიგ საგასტროლო მოგზაურობამდე უმასპინძლებს.